19 ივნის ზარანდიების ოჯახში სულის შემძრელი ისტორია მოხდა. ისინი თბილისში ქირით ცხოვრობდნენ. მათი ორი ქალიშვილი, 22 წლის ინდირა და 24 წლის ლიზა, სტიქიამ შეიწირა. დაღუპულები 22 წლის ინდირა ვერეს ხეობაში მალევე, 25 წლის ლიზა ზარანდია კი მოგვიანებით ზოოპარკის ტერიტორიაზე აღმოაჩინეს. ამ საბედისწერო დღეს დები ერთად სახლში ბრუნდებოდნენ და ორი ანგელოზის სიცოცხლე თაფსხმა წვიმამ შეიწირა. თამთა ზარანდია მოვიდა ჩვენთან სტუმრად. მოვბრძანდით თამთა. მოგესალმებით. დაბრძანდით. თქვენ ბრძანდებით ზარანდიების ბიძაშვილი, ლიზა და ინდირა აი ამ დღეს ტრაგიკულად დაიღუპნენ. როგორ ცხოვრობდნენ ისინი მანამდე? პირველ რიგში მადლობა თქვენ იმისთვის, რომ 4 წელი გავიდა და მაინც ეს ტრაგედია არ გავიწყებათ, მაინც ჩემ ბიძაშვილები ვართ. დებივით გავიზარდეთ გვერდიგვერდ სახლებში. ერთად ვატარებთ ყოველ დღეს. რა შეეხება აი ინდირათი რო დავიწყოთ მაგალითად, აი მაზე საუბრისას არ ვაზვიადებ, იმიტომ რომ თვითონ ვსურეთ უცხო ადამიანებს მწერნოს თუნდაც სოციალური ქსელის საშუალებით, რომ იყო რაღაც ისეთი ენერგიის მატარებელი, პოზიტივის, სადაც შევიდო და მთელ თავის ენერგიას უხვადანაწილებდა ყველას და შეუძლებელი იყო მისი დავიწყება, იყო ლოგიკას, რომ აი რაღაც მატარებელში დაგვემგზავრა და ისეთი პოზიტიური დადებითი იყო, რომ დღემდე გვახსოვს. რა შეეხება ლიზის, ლიზი განსხვავებით ინდირასგან უფრო დინჯი, წყნარი, ნუ ასე ეპატაჟური არისო და ცდილობდა ხოლმე რომ რაღაც განზე გამდგარიყო. თუმცა იყო ძალიან თბილი, მსრუნველი. აი ჩვენზე 3-4 წლით იყო უფროსი და აი თითქოს დედასავით მსრუნველი. ეხლაც რაღაც მესჯებს გკითხულა ხოლმე, აი ყველა მესიჯი რაღაც თა დღეს რა შვები, თა ხო ჭამე, თა ხო არ დაიღე, აი ყოველ წუთას რო ან დღემდე გაქვთ შენახული SMS-ები? კი, რა თქმა უნდა. და როცა გადავხედავ ხოლმე, რომ მომეძალება ემოციები, აი უფრო მეხმარება შეიძლება ესეც ითქვას. თქვენ რა იცით, რა მოხდა 13 ივნისს? თითქოს დილიდან ყველაფერი ისე მიიწყო ერთმანეთს, რომ აი ბედისწერის არსებობის არ ვიცით, დავიჯერო არ დავიჯერო, რომ ყველაფერი ერთმანეთს ხელი ისე შეუწყო მოვლენებმა. ზუსტად იმ წუთებში იმ ტრაგიკულ ადგილას აღმოჩნდნენ. აი თუნდაც ის რომ აი დილიდანვე აი დილით უნდა გქონოდა ლექცია და წერს მინდირა რომ აი გადაიდო საღამო 7-ზე. ნუ საღამო 7-ზე უკვე ლექციიდან გამოსულებით, სადღაც 9 საათზე დაახლოებით ლიზის შევეხმიანეთ, რომელიც უკვე სახში უნდა ყოფილიყო, თუმცა არ იყო, ანუ მასაც შეაგვიანდა სახში ასვლა და კაცე გადავწყვე წამსადმე რამე ყوار გვეჭამა. Ну, გავედით ვაკიდან მარჯანშულამდე, სანამ მივედით, ლიზი უკვე იქ გველოდებოდა. ამ დროს სერგის ემესჯებოდა და ახლავე ერთი თვის დაწყებული ქონდა ურთიერთობა რაღაც ფლი. ამბობდნენ რომ უნდა გათხოვილიყვნენ ორივენი. არა, ლიზი არა, იმიტომ და უკვე სერგიც გვიან მოვიდა, მეც იმიტომ რომ ადრე წამოვედი გამიჯერა იქიდან რომ სადღაც საათ ნახევარი თუ 2 საათი ველოდეთ და მე რო იქ დავჩენილიყავი და მე რო არ წამოვსულიყავი ის ნახევარი საათი და ადრე ის თურმე ეს ყოფილი ჩემს აბედისწერო წამოსვლა იმ გზით იქ არ მოუწედავთ მათ გასვლა, იმიტომ რომ მოგვიწევდა სხვა მიმართულებით და იქ იმას იქ არ აღმოჩნდნენ გოგოები. ვითარება იცით რა ვითარებაში მოხდა ეს ყველაფერი? ზოგი ერთ ისტორიას გვყავდა ზოგი ეს, ანუ ზოგი ამბობდა რომ აი თქოს მანქანა გაუფუჭდა ძღოლს და ეხმარებოდნენ რომ ერთად წასულიყვნენ, ზოგი ამბობს რომ ხეზე არბოდნენ. Ну, ყოველ შემთხვევაში ერთადერთი რაც არის, რომ აი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ისე სწრაფად მოხდა, რომ ვერც იმედი მაქვს, რომ ვერ შეძლეს გაგება, გაანალიზება თუ რამს. იმედი მაქვს ყველაფერმა სწრაფად ჩაიარა და დეტალები არ ვიცით ზუსტად რა და როგორ, თუმცა იმედი მაქვს მე ყოველ შემთხვევაში, რომ ვერ გაანალიზეს თუ რა ხდებოდა მათ თავსთან, ხამე იყო და ალბათ ვერ ხედავდნენ არც. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო და მე მართლა გულწრფელად გეუბნებით, რომ დღევანდელი დღე ეს არის ის დღე, რომელიც მართლა უნდა გვახსოვდეს. უღრმესი მადლობა. მომიკითხეთ თქვენი ოჯახის წევრები
და მინდა რომ აი ეს ყველაფერი გვაკმაროს ღმერთმა და ნათელში იყოს მათი სული. დიდი მადლობა გაიწია.